მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი ყოფები ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს გაშლა, ტაროს საჯარო გაშლა, ასეთ თემაზე. თქვენი ძალები, თქვენი ფიქრები, თქვენი ზრახვები, ტაროს რჩევა. ნახოთება, როგორ ხედავთ თქვენ ტარო ეხლა. რა გაქვთ ჩაფიქრებული, რა გაქვთ განზრახული, და თქვენი ძალები, რა ძალებს ფლობთ. ნახოთ აბა, აი ამ გზაზე, რის ასრულებასაც თქვენ ფიქრობთ, აი ამ მიზნის მიღწევის გზაზე, როგორი ენერგიები გაგაჩნიათ თქვენ და რა ენერგიებს მიმართავთ, რა ძალებს მიმართავთ იმისათვის, რომ ჩანაფიქრს მიაღწიოთ. ნახოთ აბა, თქვენთვის გაიშლება ოშოძენ ტარო. როგორ ხედავთ თქვენ ოშოძენ ტარო? პირველი შეკითხვა იქნება ეს. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ. შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვიზედაც რეზონირდება აი ეს ინფორმაცია, რაც გაჟღერდება რამდენიმე წუთში. როგორ ხედავთ თქვენ ოშოძენ ტარო? ნახოთ აბა, როგორ ხედავთ. სუფთასულის მიამიტი ადამიანი, რომელიც მიაბიჯებს აი ამ ლამაზ სამყაროში, რომელიც მას ლამაზად ეჩვენება, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ბავშვია, სუფთასული აქვს, მიამიტია, ყველას ენდობა, ყველა ჰგონია, რომ ისთვის არის კარგი და კეთილი, ვინც კი გაუღიმებს. აი თქვენ ასეთი ადამიანი იყავით, იყავით. აბა ვნახოთ ეხლა როგორი ხართ. ეხლა როგორი ხართ, ნახოთ. არა, არა, ჯერ მაინტერესებს, ჯერ მაინტერესებს თქვენი წარსული. როგორ მოხვედით აქამდე? როგორ მოხვედით აქამდე? აი როგორ მოხვედით, ჩემო კარგო? რა თქმა უნდა, თქვენი ნაბიჯები იწყება აი ასეთი სუფთასულის ადამიანიდან, აი აქამდე. დათრგუნულობა ადამიანების მხრიდან, ღალატი, სიცრუე, ორგულობა, რაც კი შეიძლება, ხო? დამცირება შეიძლება იყო ასეთი რამე, ზურგსუკნიდან, ნაჯახის ჩაცემა, მოკლედ იმედის გაცრუება, გაწმილება, რაც კი შეიძლება, რომ ადამიანს გულს კენდეს. ეს ყველაფერი დაგმართნიათ თქვენ წარსულში. იცით რა არის, ძალიან გამოუთქმელი ადამიანი ხართ, ძალიან, და აი ეს ყველაფერი, ეს წყენები, ხო, რაც კი თქვენ ცხოვრების მანძილზე შეგვთხევიათ ადამიანების მხრიდან, არის ჩახშობილი თქვენში, გამოუთქმელი ხართ. თქვენ არ გიყვართ ბევრი ლაპარაკი, ბევრი საუბარი, ეს ყველაფერი აკუმულირებულია თქვენში ფიქრების და ნეგატიური აზრების სახით. ეს არის თქვენში დაგროვილი. როიტყვენ აი როგორც ჩაიდანი რომ ადუღდება და ის ხო ორთხელს გამოუშვებს, აი ისე უნდა გამოუშვათ თქვენს აი ეს რაღაც, აი ეს უარყოფითი ენერგიები გარეთ უნდა გამოუშვათ, ან უნდა იყვიროთ, ან უნდა იტიროთ. მაგრამ რა ხდება, იცით, ყველას კი არ შეუძლია ტირილი. აი ამ შემთხვევაში ყველაზე საუკეთესო საშუალება თქვენი განტვირთვისთვის ტირილი, ცრემლი, ცრემლი, რომ განმარტოვდეთ და ეცადეთ, რომ აი გაიხსენოთ აი ყველაფერს და იტირეთ, მოიოხეთ გული და გაუშვით წარსულში. გადაამუშავეთ ეს ინფორმაცია კარგად, იფიქრეთ, ყველა მიუტევეთ იმ ადამიანებს, ვინც ცუდი გაგიკეთათ და გაუშვით თქვენს, საერთოდ წარსულში გაუშვით, აღარ იფიქროთ მათზე. აი ეს იქნება თქვენი განთავისუფლება აი ამ ფიქრებისაგან, აი ასეთნაირად მოახდენთ თქვენ განთავისუფლებას. შემდეგ, ესე იგი, მეორე შეკითხვა არის, რას ფიქ, როგორ ხედავთ ტარო თქვენ ეხლა? აბა ვნახოთ ეხლა როგორ ხედავთ. ეხლა ხედავთ თქვენ ასეთნაირად, დანაშაულის შეგრძნება, რაღაცა დანაშაულის შეგრძნება გაქვთ თითქოს. ეს მოდის ისევ წარსულიდან. წარსულიდან მოდის, თითქოს როგორც აი ინერციით მოდის ეს წარსული ეხლაც.
რაღაცას განიცდით, რაღაც ფიქრებით რეალებს თქვენს თავში, ლამის სკალპი აქხადოთ აი ამ ფიქრებმა, ვერ თავისუფლდებით ამ ფიქრებისგან გესმით, უბრალო უცოდინრობის გამო თქვენთვის არავის არ უდგამს, რომ აი ეს ფიქრები თქვენ კარგს არაფერს არ მოგიტანთ. მიიღეთ გამოცდილება, გამოიტანეთ მისგან რამე თქვენთვის სასარგებლო და დანარჩენი გაუშვით ეს ბალასტი, ხო? აი გაცხრილეთ, როგორც საცერზე რო ვყრით ხოლმე რაღაცა ისეთ სიმინდის ფილს, რომ ქვევით ეს გამოვიდეს, რაც არის სუფთა და ზევით დარჩება რაღაცა ეს ცუდი, ხო? აი ისეთნაირად გაცხრილეთ ეს თქვენი ფიქრები, ეს თქვენი მოგონებები, ეს თქვენი განსაცდელები, გამოიტანეთ სასარგებლო თქვენთვის. იმიტომ რომ ყველა განსაცდელიდან შეიძლება ადამიანმა თავის სასარგებლოდ გამოიტანოს რაღაც, რაც წარმოადგენს მისთვის უძვირფასეს გაკვეთილს. გესმით? თითოეული განსაცდელი ადამიანისთვის არის უძვირფასესი გაკვეთილი. აი თქვენ ასე უნდა შეხედოთ განსაცდელს. ასე რომ აქ ჩანს თქვენი რაღაცა სასოწარკვეთილება, რაღაც დანაშაულის შეგრძნება, არაფერი დანაშაულის შეგრძნება შემოკარგო, ყველაფრის გამოსწორება შეიძლება. ვისენაც საჭიროა ბოდიშიც კი უნდა მოიხადოთ, რომ ისევ თქვენ განთავისუფლდეთ აი ამ რაღაცა ტვირთისგან, ამ ფიქრებისგან. და აგრეთვე იმ ადამიანებსაც მიუტევეთ, ვისაც ცუდი გაუკეთებია თქვენთვის. ახლა ვნახოთ, რას ფიქრობთ საერთოდ, აი რას ფიქრობთ თქვენი ფიქრები, მაინტერესებს მეორე. რას ფიქრობთ თქვენი ფიქრები ჩანს აქ, იცით რა, თქვენ ცხოვრებაში რაღაც ერთი ციკლია დასრულებული, დამთავრდა ეს ერთი ციკლი, ნერვიულობის ციკლი, შფოთვის, ნეგატივის, ნერვიულობის, დეპრესიის, განცდების, მოკლედ და ახლა იწყება ახალი ციკლი იწყება თქვენ ცხოვრებაში. და უკვე თქვენზე ახლა დამოკიდებული, ალბათ თქვენ იცით, როგორი იქნება ეს ახალი ციკლი თქვენ ცხოვრებაში, ხო? ამისათვის თქვენ უნდა ცვლილებები შეიტანოთ თქვენს ყოფაში, თქვენს აზროვნებაში. აი მიდგომები, რაღაც გარკვეული საკითხების მიმართ უნდა შეცვალოთ თქვენი მიდგომები. ისე იგივენაირად აღარ უნდა გააგრძელოთ. წინააღმდეგ შემთხვევაში ეს დაემსგავსება წრეზე მოძრაობას, გესმით? შეიძლება იგივე რაღაცები განმეორდეს ახალ ციკლშიც. ამიტომ ეს ძველი გაუშვით წარსულში, ვინც საჭიროა ბოდიში მოუხადეთ, ვისაც საჭიროა მიუტევეთ თქვენს მტრებსაც კი და გაუშვით წარსულში. ნუ ღარი ფიქრებთ მასზე, რამდენადაც წარსული არის მკვდარი და მხოლოდ გამოიტანეთ აი ამ განსაცდელიდან სათქვენო რაღაცა ისეთი სასიკეთო, რაც გაკვეთილი, რაც რამაც თქვენ მოგცათ, აი სიბრძნე, ჭკუა შეგძინათ. მოკლედ, ახალი ფაზა იწყება თქვენ ცხოვრებაში, ეს არის რაღაცა სისავსის, რაღაც თითქოს ერთი ფაზლი აკლია თქვენს ცხოვრებას იმისათვის, რომ რაღაცა სრულყოფილი გახდეს, მაგრამ ეს ერთი ფაზლი თქვენ არ იცით რა არის, ხო? ვერ ხვდებით. ეს შეიძლება იყოს პირადი ცხოვრება, რაღაცა დაუკმაყოფილებელი თქვენი ფინანსური მდგომარეობა. Ну, სხვადასხვა მიმართულებით შეიძლება იყოს, რომ ადამიანი განიცდიდეს უკმაყოფილებას, ხო? აი, აქ არის ზუსტად აი ეს თქვენი მდგომარეობა. აბა ვნახოთ, ესე იგი, რას ფიქრობთ თქვენი ფიქრები, მაინტერესებს თქვენი ფიქრები. აი ნახეთ, თქვენი ფიქრები. თქვენ სხვა გზა არა გაქვთ, თქვენ უნდა გაუშვათ ეს ცუდი ყველაფერი მიღმა და თქვენს მხარეს არის ორივე ენერგია, ცისა და მიწის ენერგია, კოსმიური და დედამიწის ენერგია და იცით რა არის ეს მღელვარება, თქვენს ემოციებთან არის დაკავშირებული. ემოციებთან. წალს უნდა გაატანოთ მოკლედ ეს ყველაფერი. თქვენი სულიერი ტკივილი. აი ნახეთ რა მოვიდა. აქ ჩანს თქვენ პირადი ურთიერთობა, პირად ურთიერთობაში გამართლება ჩანს. Ну, გამართლება როგორ? კიდევ რაღაცა მორიგი სათავგადასავლო რაღაც ისტორია ჩანს თქვენ ცხოვრებაში. ეს არის სიყვარული. დიდი სიყვარული და ეს არის ცეცხლისა და წყლის ენერგიების შერწყმა. მინდა გითხრათ, რომ ძალიან ესეთი ძალიან რთული, ძალიან მრავალფეროვანი და ძალიან ღრმა
ურთი სულიერი ურთიერთობა გექნებათ აი ამ პიროვნებასთან. Მინდა გითხრათ, რომ აგრეთვე მკაცრიც თქვენი პირადი ურთიერთობა ერთგვარი კიდევ რაღაც განსაკუთრებული განსაცდელი იქნება თქვენთვის. ასე რომ ამისთვისაც უნდა იყოთ მზად. აბა ვნახოთ, წარსულზე ჩაფღა უჭება. Ну, ეს რას ნიშნავს? ეს ნიშნავს იმას, რომ თქვენ კიდევ ვერ გამოდიხართ აი ეს წარსულიდან. თქვენ გელოდებათ ბედნიერება. თქვენ თუ თავს ვერ გზნობთ ეხლა, აი თქვენ თუ თავს ვერ იგზნობთ და დისკომფორტი თუ გექნებათ პირად ურთიერთობაში, ეს მხოლოდ იმის გამო, რომ წარსულის ზეგავლენა იგრძნობა ისევ თქვენს ხასიათზე და თქვენს ემოციებზე. ამიტომ ეს აუცილებელი პიროვნება, აუცილებელი პირობა, რომ გამოხვიდეთ ამ წარსულის ნოგონებებიდან და ბორგილებიდან. აი თქვენ გელოდებათ ბედნიერება იმისათვის, რომ მიაღწიოთ ამ ბედნიერებას, უნდა დააღწიოთ თავი წარსულს, წარსულის ფიქრებს. და ვნახოთ, რას მოგიტანთ ეს ბედნიერება. ნახეთ, როგორ ჩანს თქვენ ისეთ რა არის, იმდენად ხართ მიჩვეული, რომ თქვენ გონიათ, რომ არაფერი აღარ შეიცვლება თქვენ ცხოვრებაში და შეგუებული ხართ იმ ცრემლებს, იმ ვარამს, იმ სულიერ ტკივილებს, რაც ქონიათ და ნუ დარწმუნებული ხართ, რომ არაფერი არ შეიცვლება, არაფერის მასე არ არის შემოკარგო. ძალიან ცდებით. მთავარი ეს თქვენზეა დამოკიდებული. თქვენ უნდა გაწყვიტოთ ეს ბორგილები, ეს ჯაჭვი, რომელიც თქვენ გაკავშირებთ აი ამ რაღაცა დაკომპლექსებას. დაკომპლექსებული ხართ ფაქტიურად თქვენ, დაკომპლექსებული ხართ გარკვეული ადამიანების მხრიდან, გარკვეული სიტუაციების მხრიდან, გარკვეული წარსულის მხრიდან დაკომპლექსებული ადამიანი, რომლის მიღმაც, რომელიც ხედავს, რომ თვალწინ აქვს ბედნიერება და ვერ ბედავს, რომ იმ ბედნიერებაში გადააბიჯოს. ვერ ბედავს კი არა, და თქვენ თვითონ რაღაც გადაღობილი გაქვთ, აი რაღაც ესეთი, რომ ნაბიჯის გადადგმას ვერ ახერხებთ. თუმცა შეიძლება აქ იყოს ესეთი სიტუაცია, რომელიც გიშლით ხელს, რომ რაღაც ლამაზ ცისარტყელის სფეროებში რეალობაში შეაბიჯოთ. გესმით? რაღაც ესეც შეიძლება. გიშლით, გარემოებები გიშლით თქვენ ხელს. ამ დროს თქვენ ხედავთ, რომ თქვენ წინ არის ბედნიერება. რამდენად არის შესაძლებელი ერთი წამით რას გეგმავთ? არა, ერთი წამით აქვე მინდა დავუსვა შეკითხვა, რამდენად არის პერსპექტივა, რომ თქვენ შეაბიჯოთ ამ ბედნიერებაში. აი თქვენზეა დამოკიდებული, აქ არის დიდი ძალისხმევა. არის პერსპექტივა, რომ თქვენ შეაბიჯოთ ამ ბედნიერებაში. ეს არის დიდი მონდომება, რაც თქვენ გაქვთ სურვილად, რაც თქვენ გაქვთ გულში და გონებაში. და მთავარია სურვილი იყოს და შესრულებით შეასრულებს ადამიანი. შემდეგ, რას გეგმავთ თქვენი მიზანი? აი თქვენი მიზანი არის გამოსვლა სამყაროში, თანამონაწილეობა, რომ მიიღოთ სხვა, რომ იყოთ სხვა ადამიანებივით, ადამიანურად იცხოვროთ და დაუახლოვდეთ სამყაროს და მიიღოთ სამყაროს მიერი აი ეს ენერგიები, რაც თქვენამდე მოდის და არავის არ მისცეთ უფლება, რომ შეზღუდოს ამ ენერგიების შემოსვლა თქვენში. გესმით? და უშუალოდ, რომ თქვენ იყოთ ამ ენერგიების მიმღები, უშუალოდ. თქვენი მიზანი, რომ იმუშაოთ, ესე იგი, რომ გადაყაროთ თქვენი ცხოვრებიდან ყველანაირი უვარგისი, ადამიანები ჩამოიშოროთ, აგრეთვე არა მარტო ადამიანები, სიტუაციები, ფიქრები, განწყობები, მუშაობთ თქვენს თავზე. თქვენი გზა, როგორ ხედავს თქვენს გზას? აი ნახეთ, თქვენს გზას როგორ ხედავს? ეს არის ჩემი უსაყვარლესი არკანი. ადამიანი, რომელსაც გამოუცდია ცხოვრებისეული სიამენი, მიწიერი ხორციელი სიამენი, ვნებები და ამის პარალელურად არავიწყდება სამყაროს მადლი, ღვთის არსებობა, სამყაროს
არსებობა, ცა, ვარსკვლავები, მადლი, უნივერსალური ენერგიები, არა ვიწოდება მას. Და იცით რა არის, აი ამ ყველაფრის ფონზე ის აფასებს, აი ამ მიწიერ სიამოვნებას და როგორ გითხრათ, და ის ღებულობს აი ამ ყველაფერს როგორც სამყაროს საჩუქარს, გესმით? ეს ადამიანი ზედმეტობაში კი არ გადადის. ანუ მან მიიღო აი ეს სიამენი, მიიღო, გაითავისა და აგრეთვე გასხივოსნდა კიდევაც, გესმით? მეხუთე, ზურგის ქარი, ანუ ენერგიები, რომლებიც ხელს გიწყობენ ჩანაფიქრის ასრულებაში. ზურგის ქარი, რომელიც ხელს გიწყობთ ჩანაფიქრის ასრულებაში. აქ ჩანს ცნობიერება. ცნობიერება, რომელიც ეს არის ადამიანი, რომელიც აცნობიერებს აი ამ ყველაფრიდან გამომდინარე, რაც მას გადახდენია ცხოვრებაში. ზევიდან დასქერის თითქოს, როგორც სლაიდები, ისე აი კინოფილმის სლაიდებს, ისე არაფერს არ ივიწყებს და ის აცნობიერებს, ეს ყველაფერი არის წარსული, რომ წარსული არის უკვე მკვდარი და ასე შემდეგ. კი ბატონო, ის აცნობიერებს ამას ყველაფერს და გადამუშავებულიც აქვს ეს ინფორმაცია თავის გონებაში. არის გაძლიერებული, გაძლიერებული და ზემოდან დასქერის, შეიძლება ითქვას, თავის თავს. ეს ამ შემთხვევაში, ეს ადამიანი ამ შემთხვევაში არის მაყურებელი თავისი ცხოვრების, გესმით? მაყურებელი და ის თავის ცხოვრებას უყურებს, როგორც აი სცენაზე მოთამაშე მსახიობებს და ერთ-ერთი მსახიობი არის თვითონაც. და აბა ნახოთ, ენერგიები, რა ენერგიები გიწყობთ თქვენ ხელს? რა ენერგიები გიწყობთ? და აქ ამოვიდა განკურნება. სულის განკურნება, კი ბატონო, ბუნებრივია, ამოვიდა სულის განკურნებაც. ეს არის წყლის მეფე. ემოციურად თქვენ სუფთავდებით აი ამ განსაცდელების ფონზე და თქვენ უკვე აბსოლუტურად მზად ხართ, რომ მიიღოთ სამყაროს საჩუქარი ისე, რომ არც ხიბლში არ ჩავარდეთ და ჩაუთვალოთ სამყაროს, როგორც მადლი. მიიღოთ სამყაროდან როგორც მადლი, საჩუქარი. და უკვე ხართ თქვენ აი ამ ეტაპზე, ამ სულიერი განვითარების, ამ საფეხურზე უკვე ხართ, რომ თქვენ მზად ხართ მიიღოთ ეს დიდი ჯილდო, ეს დიდი საჩუქარი. ეს იქნება ტოლფასი სულის და ხორცის, როგორც სულის და ხორცის მკურნალი. და შემდეგ ტაროს რჩევა ვნახოთ. აბა, რას გირჩევთ თქვენ ტარო? რას გირჩევთ ტარო? აი ნახეთ, ტარო რას გირჩევთ? რომ დაკავდეთ მედიტაციებით, დაკავდეთ ლოცვებით, სამყაროსთან ახლოს დადგეთ, ბუნებასთან, ფლორასთან, ფაუნასთან, დაკავდეთ შემოქმედებითი საქმიანობით, თქვენ რაღაც განსაკუთრებული ჯილდო გაქვთ სამყაროდან ბუნებრივად. და აი ეს განავითარეთ, ეს ეს ჯილდო გამოიყენეთ თქვენ, გამოიყენეთ კიდევ, რომ წინ გადადგათ ნაბიჯები, გესმით? და არ არის გამორიცხული, რომ თქვენ ძალიან ცნობილი ადამიანი შეიძლება გახდეთ, იმიტომ რომ ყველაფერი ამისკენ მიდის. მაგრამ აი ნახეთ, ეხლა ამოვიდა ესეთი რაღაცა, აი ამ გზაზე ბუნებრივიც არის, რომ ხელისშემშლელი ფაქტორი გამოჩნდება მამაკაცის სახით, რომელიც რაღაც გარკვეულ პოლიტიკას გაატარებს თქვენს მიმართ. და ის გეტყვით, რომ მომყევი მე, და ამ დროს თქვენ უნდა გახსოვდეთ, რომ თქვენ არ უნდა ენდოთ მას. ეს როგორც გამაფრთხილებელი არკანი ტაროსგან. არ ენდოთ მამაკაცს. მე არ ვიცი ახლა კონკრეტულად ვიზე იქნება საუბარი, მაგრამ ეს იქნება მამაკაცი, რომელიც გეტყვით, რომ მენდე, მომყევი და არ უნდა ენდოთ მას. აბა მოდით ვნახოთ, ეხლა მე მაინტერესებს და უშოთ ენდეთ. სად წაგიყვანთ, რა გზაზე გაგიყვანთ? აი ნახეთ, რა გზაზე გაგიყვანთ.
ეს არ არის თქვენი გზა, მინდა გითხრათ, ეს არის სიხარბის გზა, ეს არის ხიბლის გზა და შეიძლება თქვენ გადაუხვიოთ თქვენს ჭეშმარიტის სუფთა გზიდან. არის დიდი საშიშროება, რომ თქვენ გადაუხვიოთ თქვენი სუფთა გზიდან, რომელიც თქვენი სულიერი განვითარებისთვის და თქვენი წარმატებისთვის არის და თქვენია ეს, აი ეს გზა. მაგრამ ეს რა გზასაც გთავაზობთ, აი ეს პიროვნება, მომყევი, წამომყევი მე, ხო, მენდე მე, გეუნებათ ნახეთ, ორსახოვანი ადამიანი ხედავთ, როგორ გიცინით. ორსახოვანი ადამიანი, მომყევი, წამომყევი, თქვენ არ უნდა ენდოთ ამ ადამიანს. საერთოდ დიდი სიფრთხილე გამოიჩინეთ და მის გვერდით აი ასეთი ადამიანი დგას, ესეც ორსახოვანი, სიხარბე, ხიბლი, რაღაცა ფარული ზრახვები. ხო, აი მოკლედ აი ასეთი შინაარსის და ასეთი ინფორმაცია ამოვიდა ჩემო კარგო. ეს როგორც გაფრთხილება ტაროდან ისე მიიღეთ. ახლა ვიღაცაზე რეზონირდებოდა ეს ინფორმაცია, ვიღაცაზე არა. მადლობთ, რომ მომისმინეთ ჩემო კარგებო. მადლობთ, რომ იყავით ჩემთან ერთად, მიყურებდით, მისმენდით და დარჩით ვიდეოს ბოლომდე ჩემთან ერთად. დღევანდელი გაშლა ასეთ ასე ნახეთ, აი ასე ჩანს. აი ესეთია, მოშოძენ ტაროს დასტა. ხო, აი ესეთი ინფორმაცია იყო თქვენთვის. პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577383. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ პერსონალურად ტაროს კარტი. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმფარველობა გქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.